ახალაიას მიერ სააკაშვილის საამებლა და პირადი ოჯახური კეთილდღეობის გამტკიცების მიზნით მისი პირადი აგენტის ეგრეთ წოდებული მეწარმის ყოფილი პოლიციელის გამოყენებით, პროვოცირებით, ფაბრიკაციით და კაბინეტში ღამით გატეხვით და ეგრეთ წოდებული ნივთკიცებულებების ჩადებით მე რაიონის გამგებელი გლდანის საპყრობილედში აღმოჩნდი და პოლიტპატიმარი გახდი. ახალაია ეჭვმიტანილია მექსთამეობის რამოდენიმე ეპიზოდში, სახელმწიფო ბიუჯეტის გამომძალველობაში, ეგრეთ წოდებული ნივთკიცებულებების ჩადებაში, არჩევნების გაყალიბების ორგანიზებაში, უკანონო ეჭვმიტანილია უკანონო მოსმენებში, განსხვავებული აზრის ადამიანების ნეკნების ჩამტრევაში, დევნაში და უკანონო დაპატიმრებაში. ახალაია იყო კობრა გველი, რომელიც დაეხვეოდა, გაისუსებოდა და სხვა გველებს ასისინებდა. მას ახლა პარლამენტარობა და იმუნიტეტი გადაუწყვეტია და მან ცოდვები უნდა ადინოს ციხეში, იმიტომ რომ ეს იყო პიროვნება ადამიანი, რომელიც კანონის უზენაესობას ფეხქვეშ თელავდა. საუბარია სამეგრელო ზემოსვანეთის ყოფილ პროკურორზე, როლანდ ახალაიაზე. ანუ თქვენ მას ბრალდებთ იმაში, რომ თქვენ მისი მიზეზით, მისი პროვოცირებით აღმოჩნდით ციხეში? მისი პირადი შურისძიებით და პირადი ინტერესების გამო მე აღმოჩნდი უკანონოდ დაპატიმრებული, ერთი წლის განმავლობაში ციხეში აღმოჩნდი. და ბრალდება რა იყო თქვენზე? ბრალდება ის იყო, რომ მისი შერჩევითი სამართალი ვამხილე და რომანტიკული სამართალი დაურღვიე. ანუ კონკრეტულად რა ფაქტზე დაგაკავეს ბატონო თქვენ? ფაქტი იყო მისი დაქირავებული აგენტის პროვოცირება და ეგრეთ წოდებული ნივთკიცებულების ჩადება კაბინეტში ღამით მისი პოლიციელების მიერ. ამჯერად რას აპირებთ ახალაიას წინააღმდეგ? რისი გაკეთებას აპირებთ? ახალაია არის კრიმინალი და მრავალ დანაშაულებებში ეჭმიტანილი, ამიტომ ახალაიას საკითხი სამართლებრივად უნდა იქნეს განხილული. ანუ თქვენ ჩილს აპირებთ ახალაიას წინააღმდეგ საქმის აღზრდას? ხო, არაფერი. ახალაიას წინააღმდეგ უნდა აღიზრას საქმე და მე ერთ-ერთი მის თვითმხლელი ვიქნები იმის გაკეთებულის, რაც მან ჩაიდინა სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში, ვინაიდან მრავალ ადამიანს მან ჯოჯოხეთად უქცია ცხოვრება და უკანონოდ დააპატიმრა და გაუშვა ციხეებში. საჩივრის შეტანას აპირებთ თუ არა, ბატონო ეგორ? აუცილებლად, რა თქმა უნდა. სარჩელს შეიძლება? რა თქმა უნდა. და როდისთვის გეგმავთ სარჩელის შეტანას? ამ დღეებში.